აპროტესტებთ ქალბატონ ქეთის ქეთის ძინავდა კრიმინალს, რაც კრიმინალი მოხდა გუშინ. რამდენიმე ხნის უკან გაუკრავ ვითარებაში დაიღუპა მისი შვილი და ქალბატონ ქეთი აპროტესტებდა ამას, პრეზიდენტი ითხოვდა ობიექტურ გამოძიებას. რაიმე ადეკვატური პასუხის ნაცვლად მოკიდეს ხელი და დაიყვანეს ზურგში. ყველა ასაცვლად ცენზურა და ამაზდენი ხერხები. არაერთი ფაქტია ეგეთ ბოლტო საქართველოში სოლიდარობის გამოხატვის მიზნით შევიკრიბეთ ხალხი, ვინც გავიკრიბეთ, ადამიანები, ვინც გავიგეთ ასეთ ინტერნეტით ამის შესახებ. სულდი ის არის, რომ ბევრი არ შემოგვიერთდა, ალბათ იმიტომ, ალბათ რომ ინფორმაცია არ გავრცელდა კარგად, იმიტომ ორი დღის უკან, ერთი დღის უკან შევქმნით ივენთ Facebook-ზე, მაგრამ მადლობა ყველას, ვინც მოვიდა. სამწუხაროდ დღეს საქართველოში არავის არ სურს თბილისიდან ზოგადად, ძალიან ტენდენცია ეს ქვეყანაში, რომ ადამიანები სხვის გასაჭირ სამწუხაროდ არ იზიარებენ, არ შედიან მათ მდგომარეობაში. ჩინოვნიკები ფაქტიურად უშემნიათ იყვნენ ამ გაუცნაურებაში, ვიდრე ესეთ ფაქტებზე რეაგირება მოახდინონ და დაინახონ თავის წინ ისეთი ქვეყანა და ისეთი საქართველო, რომელიც მათ აინტერესებს და მათ პროპაგანდას ასე ვთქვათ ყალებში აპრავებს. ტრანსპორტირების გალისია და რაუფარეს დაი